მოგესალმებით, იმედის პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს თავარი საინფორმაციო გამოშვება ქრონიკარ ბასაძე. ახალ ამბებს მამუკა გოგლიძე გაგაცნობთ. თავისუფლების აკვეთ 10 წელზე მეტი ვადით. ფოტორეპორტიორები ზურაბ ქურციკიძის, ირაკლი გედენიძის და გიორგი აბდალაძის სასამართლო პროცესი 1 სექტემბერს განახლდება. ჯაშუშობა უცხოეთის ორგანიზაციის წარმომადგენლებისთვის საქართველოს სახელმწიფო საიდუმლო მასალების შემცვლელი დოკუმენტებისა და სხვა მონაცემების გადაცემა. ბრალდება, რომელიც ქართულ ფოტორეპორტიორებს 17 საათის წინ წაუყენეს. რასყვებიან აღიარები ჩვენებაში ცოლქმარი გედენიძეები და ვინ არიან საქართველოს სამართალდამცავი თამდამსავების მიერ ძებნილი სინიცინი და ოკროკოვი. დეტალები ლევან ტაბიძის სიუჟეტში. Prezidentis gada adgilebis marshuti avlapris rezidentsiis gegma da gaero strukturebshi momushabe sakartvelos mukatsia. Es im saidumlo dokumentebis chamunatvalia, romosats prezidentis administratsiis fotografi da sagareo sakmeta saministros fotografi rusetis spetsamsakhurebs chuamavals gadascemda. Sajaro mokheleebi Irakli Gedenits da Georgi Abdaladze am informatsias gamudziebis versiit grus tanamshomlebtan daakhloebul Zurab Kurtsikidze soliduri anazgaurebis sanaslot azgelden. Materialuri anazgaurebis sapasurat Irakli Gedenidze da Georgi Abdaladze, romlebits tsarmoadgenden sajaro mokheleebs, samsakhureobrivi movaleobebis ganxortselebis protsesshi, shezles saidmlo informatsiis shemtsveli dokumentebis foto gadageba da shemdeg mati Kurtsikidzestvis mitsodeba, romelits agnishul informatsias Moskovshi agzavnida. Ყველაფერი კი ასე დაიწყო, მას შემდეგ რაც ირაკლი გედენიძემ პრეზიდენტის ადმინისტრაციის ფოტოგრაფად დაიწყო მუშაობა, მას კრუს შუამავალი ზურაბ ქურციკიძე განსაკუთრებით დაუახლოვდა და ანაზღაურების სანაცვლოდ პრეზიდენტის ღონისძიებების და სტუმრების ფოტო მასალით მიწოდება სთხოვა. სანაცვლოდ კი სოლიდურ თანხას დაპირდა. საჯარო მოხელეებს ინფორმაციის გაცემა სხვა ანაზღაურების ხარჯზე ეგრძალებათ, თუმცა ამ აკრძალვის მიუხედავად ფოტოგრაფებსა და შუამავალ შორის გარიგება მაინც შედგა. Რაც ამ საჯარო სამსახურში მოვედი, იგი უფრო დამიახლოვდა, ჩემთან კონტაქტი გაახშირა და შემომთავაზა ფოტოების მიწოდება პრეზიდენტის ღონისძიებების და სტუმრების გადაღებული რობისას გადაღებული ფოტოების. Ამის შემდეგ შესაბამისი ღირებულების ანაზღაურების სანაცვლოდ. Რაღაც გარკვეული პერიოდის შემდეგ მან უკვე მოითხოვა ამ მიწოდებული ღონისძიებების და ასე შემდეგ ფოტოები გადაღებული ფოტოების კომენტარის გაკეთება. ამ ფოტოებს აწოდიდა თავის ძველ მეგობარ ზურაბ ქურციკიძეს, რომელიც ამაში უხდიდა თანხას. Ასეთი სახის თანამშრომლობის შემდეგ ქურციკიძემ რუსული სპეცსამსახურებისგან კიდევ ერთი დავალება მიიღო. მას უნდა მოეპოვებინა პრეზიდენტის ადმინისტრაციის ფოტოგრაფისგან მასალა, რომელიც პირველი პირის ფოტოგრაფის პროფესიულ მოვალეობებს სცილდებოდა. საქმე ეხებოდა საიდუმლო დოკუმენტაციების მოპოვებას და მოსკოვში გადაგზავნას. გარკვეული პერიოდის გასვლის შემდეგ ზურა მოითხოვა სხვა ინფორმაციების მიწოდება, რომელიც უკვე აღარ შეეხებოდა ჩემს პროფესიულ მოვალეობას, ანუ ფოტო გადაღებებს. Უკვე მივხვდი, რომ ეს იყო სპეცსამსახურებთან კავშირში და კიდევ უფრო ის გამიმძაფრდა ეს გრძნობა, რომ ეს ვიცოდია ფოტოებს, იგი აგზავნიდა მოსკოვში ფოტოსააგენტოში. Მე უთხარი ამაზე უარი, რომ ამ ინფორმაციას არ მივაწვდიდი, ეს არ იყო ჩემი მოვალეობა, მაგრამ მან ფოტოებზე გადახდილი თანხებზე მოწერილი ხელი შემახსენა და მითხრა, რომ ამ ინფორმაციას და ხელმოწერას გამოიყენებდა ჩემს საწინააღმდეგოდ. Შანტაჟამდე ევროპის ფოტოსააგენტოს წარმომადგენლებმა საქართველოში ზურაბ ქურციკიძემ ყველაფერი წინასწარ მოამზადა. თანამშრომლობის დასაწყისში მან საჯარო მოხელეებს სამსახურეობრივი მოვალეობის დროს გადაღებულ ფოტო მასალაში ფული გადაუხადა. გადახდის დოკუმენტაცია კი შანტაჟისთვის შეინახა. Შეიძლება ერთი სამართზე გადააგზავნო შენ საბანკო რეკვიზიტები, რომ ფრანკფურტიდან გამოგიგზავნო პირდაპირ ფული. Și
Როგორც გამოძიებიდან ირკვევა საჯარო მოხელეები მათ მიერ ვიზიტებზე და ღონისძიებებზე გადაღებული ფოტოებისთვის თანხას ჯერ ხელზე შემდეგ კი სავარაუდოდ საბანკო ანგარიშზე იღებდნენ. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ ამ სატელეფონო საუბრისას საგარეო საქმეთა სამინისტროს ფოტოგრაფი გიორგი აბდალაძე ქურციკიძეს ბანკიდან გვერდის ავლით ფულის ისევ ძველი მეთოდით გადახდა სითხოს. ოზურა მისამაც გამოგიგზავნე და მაგაზე გააგზავნე შენი საბანკო რეკვიზიტები რაც ფული უნდა გამოგიგზავნე ფრანკფურტიდან ან ძველიდან. ნია და შენ ანგარიშზე აღარ აგზავნე ან ადრე რო იყო? არა არა. შენ უთხარი რომ ამ ბიჭმა თქვა რომ ანგარიში არ მაქო. ხო. და მე ჩამერიცხე თქვა თქო რა ესე. მე არ გამომიგზავნე კაცო ეს ეგრე არ არის იგი მიხელა კანტორა არა თუნდაც ზუსტად გამოაგზავნე. Ne vom chemizi de gamuarti de raunda imis. Კონტაზურის დეპარტამენტმა გამოძიების შედეგად დაადგინა, რომ ზურაბ ქურციკიძეს კავშირი ჰქონდა გლუს თანამშრომლებთან, კერძოდ კი საქართველოს მიერ ჯაშუშობისთვის ძებნილ სინიცინთან და ოკროკოვთან. სწორედ ამ ადამიანებს უკავშირდება 2005 წელს გორში აფეთქების ორგანიზება. ამ პერიოდიდან ოკროკოვის და სინიცინით ქართული სპეცსამსახურების მიერ ძებნაში იმყოფებიან. Თბილისის საქალაქო სასამართლოს მიერ გავრცელებულ განცხადებაში კი ნათქვამია, რომ ზურაბ ქურციკიძეს, ირაკლი გედენიძეს და გიორგი აბდალაძეს ბრალად ედებათ განსაკუთრებით მძიმე კატეგორიის დანაშაულის ჩადენა, რომელიც სასჯელის სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 10 წელზე მეტი ვადით. Ამავე საქმეზე ასევე ჯაშუშობაში ბრალდებულ ნათელა გედენიძის მიმართ იმის გათვალისწინებით, რომ ეს უკანასკნელი აღიარებს და ინანიებს ჩადენილ დანაშაულს გააჩნია მუდმივი საცხოვრებელი ადგილი და ყავს ორი მცირეწლოვანი შვილი სასამართლოს მიერ აღკვეთი ღონისძიების სახით გამოყენებულ იქნა გირაო 10000 ლარის ოდენობით. Პირველი კომენტარი დაკავებულ ფოტორეპორტიორებთან დაკავშირებით მთავარმა პროკურატურამაც გააკეთა. დავით საყურელიძის განცხადებით გამოძიებასთან ორი დაკავებული თანამშრომლობს. მთავარი პროკურორის მოადგილის განცხადებით რეპორტიორებმა უკანონო გზით მოიპოვეს მაღალი თანამდებობის პირების გადაადგილების გეგმები, რაც უცხო ქვეყნის სპეცსამსახურებს გადასცეს. ასევე საყურელიძის განმარტებით ფოტორეპორტიორების მიერ ჩადენილ დანაშაულს არანაირი კავშირი არ აქვს მათ პროფესიულ საქმიანობასთან. Vestpil Kalako Sasamartlom patimroba sheupharda jashushobashi braldebul sakartvelos samokhalakes Zurab Kurtsikidzes, Irakli Gedenidzes da Georgi Abdaladzes am ukanaskelebisgan ori matgani gakhlavt sakartvelos sajaro mokhele Irakli Gedenidze da Georgi Abdaladze, kholo meotkhe braldebul Natia Gedenidze sasamartlom sheupharda girao mis mier miqebuli chvenebis da gamozebastan tanamshomlobis shedegat mat brali edebat sakhmtsipo saidumloebis shertsveli mishvelovani informatsiis ukanot mopoebasa da საქვეყნის სპეცსამსახურებისთვის გადაცემაში, კერძოდ მას შეძლეს უმაღლესი თანამდებობის პირების შეხვედრების განრიგების, მათი უსაფრთხოების ორგანიზების, გეგმების, გრაფიკების და პრეზიდენტის ადმინისტრაციის შენობის სქემების უკანონო მოპოვება და უცხო ქვეყნის სპეცსამსახურებისთვის გადაცემა. აქვე მინდა ხაზგასმით აღნიშნო, რომ საქართველოში ინფორმაციის მოპოვების და გავრცელების თავისუფლება არის გარანტირებული და წაყენებულ ბრალდება საერთო არაფერი აქვს მათ პროფესიულ საქმიანობის პროცესში ინფორმაციის მოპოვების ებასთან. Კერძოდ მათ ფოტოგრაფიულ საქმიანობასთან და ამ ფოტოგრაფიული საქმიანობის შედეგად ფოტომასალის მიღებასთან და გავრცელებასთან. დაკავებულებისგან ორი თანამშრომლობს, როგორც მოგახსენებათ, მათ აღიარეს დანაშაული